მოგესალმებით. ჩვენ დღევანდელი ვლოგის თემა თეგეტას დიზელი საწვავი სისტემის სერვისი იქნება. ეტაპობრივად გაგაცნობთ ამ სერვისის მიმართულებებს და იმ სარემონტო უბნებს, სადაც ჯერ არც ერთი თქვენგანი ყოფილა. Тегетас дизели сервис центри 2013 წელს ყველა სხვა სერვისისგან იზოლირებულად დაშენდა. Სერვისი ემსახურება როგორც მსუბუქ, ასევე სატვირთო ავტომობილებს, ძიმე ტექნიკას, სპეც ტექნიკას და დიზელ გენერატორებს. დღევანდელი ვლოგი კი სრულად აეთმობა მსუბუქი ავტომობილების სერვისს. Автомобилის სერვისში მიყვანისას პირველად კონსულტაციას სერვისის მენეჯერი გაგიწევთ. ეს შემდეგაც პერსონალური მენეჯერი თქვენგან დამოუკიდებლად შეიყვანს ავტომობილს საჭირო უბანზე. პირველ ეტაპზე რეკომენდირებული სამუშაო ელექტრონული დიაგნოსტიკაა, რაც სამუშაოს წარმართვის კონკრეტულ მიმართულებას გვაძლევს. შეიძლება შემთხვევა, როდესაც პრობლემა მძღოლის მხრიდან არის გამოწვეული. მაგალითად, საწვავის და ჰაერის ფილტრის შეუცვლელობა, ცუდი საწვავის ჩასხმა, გამათობელი სანთლის უყურადღებობა და ასე შემდეგ. თუ საქმე კონკრეტული აგრეგატის, ქვევანა, საწვავის ტუმბოს, პელდეს ან პედეს დაზიანებასთან გვაქვს, თეგეტა მისი აღდგენის სერვისას გთავაზობთ. ამისთვის თეგეტაში არსებობს უამრავი სათადარიგო ნაწილი, რომელსაც პირდაპირ გზით გვაცვლიან ისეთი მწარმოებლები, როგორიც არის Bosch, Denso, Delphi, Siemens, Zexel და Lucas. სარემონტო უბანში ყოველთვის დაცულია სისუფთავი, რადგან დიზელის სისტემის ნებისმიერი დეტალი მეტად მგრძნობიარეა მტრის ნაწილაკის მიმართ. თითო ოთახი თითო აგრეგატისთვისაა განკუთვნილი. პირველი ოთახი ელექტრონული მართვის უფქვევანების შემოწმებას ეთმობა. მომდევნო ოთახი მექანიკური უფქვევანებისა და მექანიკური ტუმბოების შემოწმებისთვისაა მოწყობილი. ამის შემდეგ გადავდივართ ოთახში, სადაც Bosch-ის სტენდი ასრულებს ელექტრომართვადი და Common-Rail ტუმბოების, ელექტრომართვადი მათ შორის პიეზო უფქვევანების, PLD და PDE ტუმბოების შესამოწმებელ სამუშაოს. უბანზეა ასევე ჰარტრიჯის დანადგარი, რომელიც თითქმის ყველა ბრენდის და ტიპის ტუმბოს ამოსხებს. ჩვენი ეს რესურსი გვაძლევს საშუალებას, რომ მომხმარებელს შევთავაზოთ დიზელის ნებისმიერი სისტემის რემონტი, განურჩევლად ავტომობილის ტიპისა, გამოშვების წლისა და ბრენდისა. ვფიქრობ, საინტერესო იყო ჩვენი დიზელ ცენტრის მიმოხილვა. შევხვდებით შემდეგ პარასკევს.